მეუფეო გამოზარდიაც ქრისტე მონა, ესე შეინდა დებათაგან ისმენა და აიცონა განსასწრებთაგან დიდება მამასა და ძესა და სულსა წმინდასა ხადვის და გებედრების უფალო ზღურის ამისთვის მგდელი შენ ღმერთსა ყოვლა ძლიერისა შეისმინე და ასუმენე შეიზღავე და სხე ზეთის ღალობისა შენისა კაცმოყვარეო ღმერთო აც და მარადის და უქონითი უქონისამდე ამინ. ღვთისმშობელო ქაცურო შენ ხარ შესაძლებელი საფარველი მტკიცეი და მცველი ჩვენი ზღუდეო და დამსაყუდრო ყუდრო და გოდოლო შენ. უფალო გულისხმობ შენთა გამოფენილთა შენთა სწავლულე სიგრძით კათოლიკეების ტოლე წმინდისა პავლე მოსკოვის საკითხავი მოუხედე მამო გესატყვენ სწავლი რუსეთისა მათ მიგეშინისცენ ვიც უმოკლეთა თავს იდებით უძლივთა მათ უდევ იყენოთ ყოველთა მიმართ ეგზალენით უკვე ბოროტისა წინ ბოროტი მისმენიადო არამედ მარადის კეთილისა შეუდეგი ურთიერთასა ყოველთა მიმართ მარადის მიხარეთე მოუქნებელ პიროცე ყოველსა შვიდად მადლობით ლამაზ მესიას მებაღე ჩვენისა ქრისტე იესოს მშენიმა და მიხარეთ სულსა ნდრასა წმინდასა და ტყულებათა და ცხოვრებისაცა არამედ თვით თავითვისით განჩინება იგი სიკვდილისა იმოღებო, რაითა არა ვესვიდეთ თავთა ჩვენთა, არამედ ღმერთსა, რომელმან იგი აღადგინის მკვდარნი, რომელმან ესთებით არის სამი სიკვდილისაგან მიხსნა ჩვენ და მიხსნის, რომელსა იგი ვესალთ, ვითარმედ მერმეცა მიხსნეს თანაშეწევნითა ლოცვათა თქვენთა ითა ჩვენთვის, რაითა მრავლითა პირითა ჩვენ და მომადგიგი მადლი მრავალთა მიერ სამადლობელი იქნას თქვენთვის. ალილუია, ალილუია, ალილუია. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება მამასა და ძესა და სულსა წყარო გვაქვს სულ კურნებათა წმინდანო გვეწყობა და მიანიჭენი კურნებასა ყოველთა მედრებელთა ვითა ცადისა დღის კრუნი წყაროისაგან დაუკვირველისა ქრისტეს მაცხოვრისა და რამე თუ თქვა თქვენ და მომართო ქალმა მოციქულთა მობაძავთა აჰა მიგცემ თქვენ ხელთებებასა სულთა და ზედა და წმინდათა. მშვიდობა.